ყველაზე მეტად დაიჩაგრა ბათუმის ისტორიული ნაწილი, ანუ ძველი ბათუმი. იმდენად, რამდენადაც ყველა ეს დიდი ფულის კეთება აქ შეიძლება და ამას ეწირება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ისტორიული განაშენიანება, ის დამახასიათებელი ბათუმისთვის, მხოლოდ ბათუმისთვის დამახასიათებელი გარემო. ბათუმმა საერთოდ ახალი სახე შეიძინა, ვთქვათ, ის იდეა თუ კონცეფცია, რომ მე აქ ვარ მასპინძელი, აქ პირიქით არქიტექტურამ განაპირობა ის, რომ აი რაღაც პირიქით გვდრგუნავს, რაღაც ზეწოლას ახდენს შენზე, იმდენად რამდენადაც შენობები არის, აი დამინახე, შემამჩნიე რაღაც მაღალი შუშა, ლაპლაპებს, ოქრო. სიმართლე გითხრათ, არანაირი იმედი არ მაქვს, რომ რომელიმე ხელისუფლება ამ საკითხს მოაგვარებს, ყოველ შემთხვევაში თავის სასარგებლოდ არ გამოიყენებს კულტურულ მემკვიდრეობას, მაგრამ მაინც დავსვამ ასეთ შეკითხვას, რომ თუ შეუძლია რამენაირად ეს ეჭვი გამიფანტოს ჩვენმა სტუმარმა პარტიამ.